უბრალოდ ჩუჩა ვისაც აქვს ფიმოზი გადაიწიოს უნდა და შეხედოს უნდა თავის ასოს და ჰიგიენას მიაქციოს უნდა ყურადღება. ახლა არიან ტიპები 40 და 50 წლის ასაკში ფიმოზია იმის ასოს. მე ვნახე ეგ წინა კვირას. შაყირის პოჩი მე ხოლმე მზე თუ ნახავიათ, მზე არ უნახავთ იმის. ხო, რა თქმა უნდა, ხო მეც რო ნახე გაკრას წინა კვირას იყავ მე მგონი, ხო ეგეთი შემთხვევა. ქვები რომ აქვს ჩაყრილი და ან შემთხვევაში ესე ვთქვათ დახმარება შემთხვევას და მეც კი ველოდები ხა ახალგაზრდა ტიპი იქნება ვიღაცა და რო დავინახეო 40 პლუს კაცი გამოშტები მეც კი ამდენი ხანი ანუ პირდაპირ რო ვთქვათ ამდენი ხანი სექსის გარო სიამოვნებას ვერ იღებ. ნუ მას გონია რომ იღებს იმ მომენტში, ანუ ნორმალური სექსი არ ქონია ხო რეალურად. ხო, ანუ ფიმოზიც რო ავხსნათ რა არის, ნუ ეს არის მდგომარეობა, როცა ესე ვთქვათ ჩუჩა ვერ გადადის, ხო. შეიძლება იყოს ბუნებრივად თანდაყოლილი ეგეთი, დაიბადოს და შეიძლება მერე შევიწროდეს გარკვეული დაავადებები. ნუ ხშირი ანთება ჩუჩის იცის ფიბროზის ჩალაგება და რგოლი შევიწროება, რომელიც მერე ვეღარ გადადის და ჰიგიენის დაცვა ასე დროს ასოს თავის ჰიგიენის დაცვა პრაქტიკულად შეუძლებელია, ამიტომ ხდება საოპერაციო. ხო, რა თქმა უნდა. გასაკეთებელი.